Да, вагдзелебт гадацემას ძალიან საინტერესო თემით ხეობის ხმები. Ასე ეწოდება მულტიმედიურ გამოფენას, რომელიც თბილისის ფოტოგრაფიის მუზეუმში იმართება. გამოფენის მთავარი მიზანია პაკისის ხეობის შესახებ ცნობიერების ამაღლება და ხეობის კულტურის უკეთესად გაცნობა. Ჩვენი ჟურნალისტი, ჩვენი საყვარელი ნინი ნაცვლიშვილი ახლა თბილისის ფოტოგრაფიისა და მულტიმედიის მუზეუმში იმყოფება და უფრო მეტს მოგვიყვება ამ გამოფენის შესახებ. Ნინი, გისმენთ უკვე ხარ ეთერში. Шуротом შედობისა საფიკო მოგესალმებით. Დიახ, თბილისის ფოტოგრაფიისა და მულტიმედიის მუზეუმში გამოფენა და ლაივ პერფორმანსი სახელწოდებით ხეობის ხმები მიმდინარეობს. აი ამ საკმაოდ საინტერესო და მრავალფეროვან გამოფენაზე ქართულ არტისტებთან ერთად ასევე საერთაშორისო ხელოვანებმაც იმუშავეს და იმისათვის რომ პანკისის ხეობის ყოველდღიურობა ჩვენთვის ნათლად ეჩვენებინათ, ეს არტისტები თავადაც იმყოფებოდნენ პანკისში და საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში იკვლევდნენ აი ამ ადგილობრივი ქისტების კულტურას და ტრადიციას და სწორედ ამ ამბების შთაგონებულებმა გადაწყვიტეს რომ ეს ნამუშევრები შეექმნათ, რომელსაც ალბათ ახლა თქვენ კადრში ცხედავთ. ჩემთან ერთად იმყოფება ნესტან ნიჟარაძე, რომელიც უფრო მეტ დეტალს მოგვიყვება გამოფენის შესახებაც და იმის შესახებ, რომ გარდა გამოფენისა ძალიან ბევრი კულტურული აქტივობაა კიდევ დაგეგმილი აქ. მოგესალმებით ქალბატონო. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. Ან ჩვენ თქვენ გვესტუმრეთ, ჩვენ კიდევ ვცადეთ და ღონისძიებით, რომელიც გამართა და რომელიც მულტიმედიურ გამოფენასაც მოიცავდა ლაივ პერფორმანსებს, ქისტიკალი, მომღერლების ანსამბლი იყო ჩამოსული, მოიცავდა ქისტური სამზარეულოს დეგუსტაციასაც, ვცადეთ, რომ ჩვენთან სტუმრად ჩამოგვეყანა მთელი პანკისის ხეობა, იმიტომ რომ იმ ორი დიდი პროექტის მიზანი, რომელიც ახლა გამოფენა ლადო რომელსაც თქვენ პირდაპირ ჩართოში აშუქებთ თქვენი მაყურებლისთვის, მიზანი ამ პროექტების იყო ის, რომ მეტი გავიგოთ პანკისის ხეობის შესახებ, მეტი გავიგოთ ქისტური ტრადიციების შესახებ. ეხლა სადაც ვიმყოფებით მუზეუმის ბიბლიოთეკაში, თქვენს უკან სწორედ არის სერია ფოტოგრამების და ეს ფოტოგრამები გახლავს ძველი მეთოდით დაბეჭდილი კამერის გარეშე შექმნილი გამოსახულება, რომელიც ჩვენმა ვენეფიციარებმა, ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამის გამოსახულების ფაბრიკა შექმნეს თავიანთ მენტორთან, გურამ წებახაშვილთან ერთად. ეს ლექციები, რომელიც აერთიანებდა პრაქტიკულ და თეორიულ კურსებს, გამართა პანკისის მედიათეკაში. მედიათეკაც ჩვენი შექმნელია და ის სოფელ ჯოყოლოში მდებარეობს. ეს რომ ყველაფერი ერთი დიდი პროექტის ნაწილი იყო, რომელიც ალტერნატიულ განათლებას იყენებს სამოქალაქო საზოგადოების გამვითარებისთვის. ამ შემთხვევაში ფოტოგრაფია სწორედ ის მედიუმია, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს მეტი ვისწავლოთ, მეტი გავიგოთ და ბუნებრივია რაღაცა ცვლილებებისკენაც ვიაროთ. ეს გახლავთ ფოტოგრამები, აქვე არის ვიდეო ინსტალაცია, აქვს საინტერესო ვიდეო ინსტალაციებს და ორი სიტყვით ამაზე. ნამუშევარია, ეს გახლავთ ვიდეო ინსტალაცია, რომელიც აერთიანებს ჩვენს მიერ შერჩეული 7 პროექტის საფუძველზე შექმნილ სლაიდშოუებს. ეს ასევე პანკისელი ახალგაზრდების მიერ შექმნილი ფოტოპროექტები არის ასიგივე პროექტის ფარგლებში, ვიზუალური თხრობა ცვლილებებისთვის პანკისის ხეობაში და ასევე კარგახნის მანძილზე, მგონი ორი თვის განმავლობაში ახალგაზრდები მუშაობდნენ იმ რამდენიმე პროექტის შესაქმნელად და განსავითარებლად, რომელიც მათი აზრით სწორედ ცვლილებების ინიცირებას შეუწყობს ხელს და აგერხედავთ მაგალითად ერთი პროექტი არის, სადაც ახლა საფეხბურთო მოედანს ხედავთ, მაგალითად ბიჭებმა, პანკისელმა ბიჭებმა ესეთი ინიციატივა გამოთქვეს, რომ გოგოებსაც შეეძლოთ არამარტო ფეხბურთის მატჩებზე დასწრება, არამედ თავადაც ვისაც სურვილი ექნება ფეხბურთის თამაში. ამიტომ ძალიან ბედნიერები ვიყავით, ხელი შეგვეწყო მათთვის ამ პროექტის განხორციელებაში და ძალიან სასიხარულო არის ის, რომ აი ესეთი ინიციატივა მხარდაჭერილი იყო და არ შემიძლია არ აღნიშნო, რომ არა ამ შემთხვევაში საქართველოს ცენტრი სტრატეგიისა და განვითარების ქართული ცენტრი ეს პროექტი ვერ შედგებოდა. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ ესეთი ინოვაცია, ახალი მიდგომების გამოყენება იმისთვის, რომ მეტი შესაძლებლობა საგანმანათლებლო და განვითარებისთვის, პროფესიული განვითარებისთვის შესაძლებლობები შეუქმნათ პანკისის ხეობაში ახალგაზრდებს. ძალიან დიდი მადლობა, განსაკუთრებით კარგია, რომ ახალგაზრდები არიან ამ პროექტებში ჩართული.